ბიჭებო. უკაცრავად. ერთი, ორი და კითხვით შეგაცო. თქვენი კომენტარი ახლა ამ გზასთან როგორ გრძნობ თავს, როგორ დღევანდელ დღესთან დაკავშირებით. ძალიან ცუდი გზა არის, სააკაშვილს ვენაცვალე ჯიგარში, მაგრამ ეს გზა რო გააკეთოს, უფრო კაი იქნება. მანქანა გვინდა ერთი ნივა, რო წაგვიყვანოს რა, თორე აღარ შემიძლია დავიღალე. ერთი წუთი, ეს რა არის? რა არის? გასწავლი არაფერი არ არის ნამდვილად. დაღლილები ხართ? ერთი ასფალტი რო ააგოს მაგარი იქნება რა. დაღლილობას ხომ არ გრძნობ? ბიჭო ვერ ავწინო მე ვარ. დაღლილობას ხომ არ გრძნობ? სახლი დაღლილობა. შიმშილს? უკაცრავად, უკაცრავად. ანუ ჩვენ იზეპდებით. არა, ერთი წუთი. უკაცრავად, უკაცრავად. მე გავიგე რაღაც ინფორმაცია მომაწოდა, თქვენ დაიკარგეთ წეღან. ბატონო თემური. წეღან თქვენ გავიგე დაიკარგეთ და იქნებ გააკეთეთ ორივე კომენტარი ამ ფაქტთან დაკავშირებით. თემური სამდენ ვიტყვი. როგორ არის დაკარგული აბა? სამდენ ვიტყვი. ბატონო თემურ. ბატონო თემურ, ჯერ კიდევ შოკში ვარ. აი ეხლაც ის მოდაუკვინდა ხმები რომ თქვენ სამჯერ იტირეთ. რა სიტყვით ამასთან დაკავშირებით? და ბატონო დათო თქვენც მე იტყავით? მე მანქანით მიცუბიშის ჯიპით ამოვედი. თქვენ უღალატეთ თქვენ კლასელებს. არა, არ უღალატია გოგოებს ვამყევი, თორე არ ვაპირებდი. აბა. ბატონო დათო. კი არა, თემურ. სანდრო, თემურ. თემურ, კომენტარი იმ ფაქტთან დაკავშირებით. მორჩა ყველა თავის ემოცია და კომენტარი გააკეთა უკვე. ამიტომ ყველაფერი ნათქვამი არის. ჩვენ გადავიდეთ რომ წინა ფლანგზე ეხლა წავედით. წამოდით. წამ გამოიქეთ. მე რა გეშველება. დავაი, დავაი, პაპარაცი. თემუნე! ჩქარა, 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 ჩქარა და სიტყვა. ჩვენ ერთი წუთით ჩვენ გავიგეთ რომ თქვენი ტელევიზიიდან ისა ერთი წუთი. მე 12 პირი. ვაიმე მე ჩემი მენეჯერი. ერთი წუთით, ერთი წუთით. მენეჯერი, მენეჯერი. ქალბატონო და თამუნა. არიან და კითხვა იმ ფაქტთან დაკავშირებით თქვენი კლასელები დაკარგულნი იქნენ. არა. ბატონო ნუგზარ! ბატონო ნუგზარ! ნინო! მოდი, მოდი უთხარი, ჰა? თქვენი კომენტარი. იმ ფაქტთან დაკავშირებით. როგორ შენ უნდა გადაიღო. არაჩვეულებრივად ძალიან მაგარ ენერგიაზე ვარ. ხამი! გააგრძელეთ ბატონო ნუგზარ, გააგრძელეთ. გააგრძელეთ. ტელეფონი დაიჭირე თამუნა. სახლში იციან რა მე კი რვაზე, რვაზე. იცი რა. ბატონო ნუგზარ! ნინო, იმაზე კითხე, ისე ნინო დაიკარგნენ. გაიგებ მე მოკლავ დაიკარგე. პატრონმა იწოვა. რა სიტყვით ამ ფაქტთან დაკავშირებით? თქვენ მოგაბარეთ პრობლემა ეს ბავშვები და თქვენ დაკარგეთ ისინი. გაშანტაჟებენ, იცოდე, ებად თავი დაანებე. მე გეუბნები. წავიდ, წავიდ. აბა გეყოფა ბავშვო თავს, წავიდ, წავიდ საჭმელი. ქალბატონო თეკლე! ეხა მოდი, ქალბატონო. ამით ჩვენი გადაცემა დასრულებულია, ჩაგერთვებით სახინკლიდან. პირდაპირ ეთერში. პირდაპირ ეთერი იქიდან გვექნება, გათიშე.